მეოთხედფინალში გველოდება ასტონ ვილა. რთული თამაში იქნება. წინასწარ არავინ იზეიმოს ასტონ ვილასთან შეხვედრა, ნახევარფინალში გასულები ჯერ არ ვართ. ასტონ ვილა ძალიან ფრთხილ ფეხბურთს ითამაშებს და დაელოდება თავის შანსს, დიდ სივრცეებს არ დატოვებს. ჩემი თაობა პირველად ნახავს ასტონ ვილას ჩემპიონთა ლიგის მეოთხედფინალში. ბოლოს როცა ასტონ ვილამ ლიგის მეოთხედფინალში ითამაშა, რომელი წელი იყო თუ იცით? 1000 სწორია. გეტყვით რომელი წელი იყო ისე, რომ არ გეტყვით რომელი წელი იყო. იმ სეზონში ასტონ ვილა დაუპირისპირდა გუნდებს, ანუ მეტოქეები ჰყავდა ისლანდიიდან, ბელგიიდან, გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკიდან, საბჭოთა კავშირიდან და გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკიდან. აი მაშინ გავიდა ბოლოს მეოთხედფინალში. 1981-82 წლების სეზონში იყო ასტონ ვილა ჩემპიონთა ლიგის მეოთხედფინალში.